ჰეიო, ყმაწილებო. ჰეიო. ესე იგი, როგორც იქნა გამოვედით სალაშქროთ. თან სიახლეებია. ეხლა გეტყვით. აი, აქედან მოვედით. ეხლა უკანა ვბრუნდებით. აი, ნავთობის სუნი გავიგე უკვე. აი, აქ ნავთობიაო და სხვა ადგილებში ვიცი, აქაცა ყოფილა. უი, მე მესამე წერტილი ვიპოვე, სადაც ნავთობი არის. აქ იპარო. ვიღაც ვედრით აზიდავენ. ჩემი კაი. ამოდის? ხმა თუ გესმით? ბუხბუყებს ბიჭო რაღაც. ამოდის. აი ეს იმაში ამოდის ბიჭო. აი ეს ისა, ისე გონო, ვედრა მეგონა ჩემი გარი. ვედრა არ არის? არა, ის ტრუბაა. უი, აგი. ჩაახედე ეგეს. კაი, 360 რაღაცან დავამოწე. ნახე ეგ და ამოდის. როგორ მომასეს. ნავთობია. სუბთანავთი არის. გიო, სად მივდივართ? ჩვენ დღეს ვაპირებთ რომა. აი, იქ უნდა იყოს კოშკი. არა, რა კოშკთან არ მივდივართ. ნახოთ კოშკი არის თუ არა. სათავეში მივდივართ. იმიტომ რომ ვიცი რომ არის კოშკი. და კოშკი და რაღაცები გზაში შევხვდა. დღეს ბევრი რამე იქნება რა. აგერ ნავთობი განახით უკვე. ადრე ხო ნავთობი გადაღებული, ის იქით არის. ამას არ იღებენ, დალუქული იყო და გახსნეს. დღეს რას მომზადებთ უთხარი? არა. ინდაურის. მოკლედ დღეს კულინარიაც ამ ვიდეოში იქნება, იმიტომ შეიძლება გაიყოს. არა. ასე რომ დღეს მომზადებთ ინდაურის ბარკას და ბარკლის ძირს. რა ნახოთ მოვიფიქრეთ რაღაცებს. ბევრნაირი სუნელიო წამოღებული და აგერ ხელმეორეთ მოვადექით ნომერ 3-ს უკვე ჩვენი ლაშქრობების განმავლობაში. და ეხლა მივყვებით უკვე მდინარის სათავისკენ. რომ ნახოთ სადაა ბოლო სათავე. სათავე აქვს თუ ეგრევე მოდის. ვიღადებილო ვთქვი. მუხნარია. იო. ოპა, აგე თუ არა. საღანძილეში წავიდეთ? არა, ასა საღანძილეში ჩატრიალდი უკვე. საღანძილი არ მიყვარს. მაშინ აქეთ კიდე ის არის, მოიცა? საღანძილი. აქეთ სხვა რაღაცაა, გეტყვი ხო? კურსიკანტ გრილი. დადი გრილზე წავიდეთ. გრილი ალბათ გრილი ადგილი იყო. ნახოთ აბა. შეიძლება თავის ხარი. ეს არაფერი არ იქნება. აქეთ საერთოდ. გამომართ რა ეს? ანა მართლა. ოი. რა დაკაჭიგეთ? ამერაში დავინახეთ რა მოხდა? აი, ჩართული უნდა გქონდეს და ყველა მაგარი ზიღებ. ამიტომ გიორგის უკან არ უნდა. გიორგის უკან არ უნდა გავყიდე. გახავს იქ. საერთოდ ხომ მოდიოდი. წეგერში მომივიდა. ო, იქაც ეგრე იყო. კიდე ერთი გზა გასაყარი. მდინარეებს შორის. ძირითადი ნაკადი აქედან მოდის. მცირე ნაკადი აქედან უერთდება. ამას ნამდვილად არ ავყევთ. ძალიან მაგარი გზა არის. იმას თუ არ ჩავთვით რომ აქა-იქ აი ესე ეკლიანი ბუჩქები და რაღაცები გადაწოლილი რომ ესეთ გადაიარო და ნერვებს გიშლეს. ცოტა გადავხვდა სადაც კილომეტრი და ნახოთ რა იქნება. მოკლედ ჩემი ზე თამამოდ თქვა რომ დღევანდელი მისია შევასრულეთ 100%-ით. კურსიკანტ გრილის მთაზე ამოვედით. აი გრილი არა ხო? აი ეს არის კურსიკანტ გრილის მთა. თუ კიდე იქიდან თოლიადეო სამაგათუბეო. და იქით გუბეები გაყინო. 1360 მეტრამდე არის ეს მთა. ეხლა ტყავს ვაცლი, რომ ტყავის შიგნიდან უნდა წავუსვათ კარაქი თავისი სუნელებით. ტყავის შიგნიდან? ეგ რომ ჩააცვა თავიდან მე რეqaවත්. ბოლომდე კი არ გუგოთ, ხორცს და კანს ვაცალკევებ ერთმანეთისგან რომ. მოკლედ დიდი ბარკალია და გვინდა რომ ნაკვერ ჩხარზე მომზადდეს, ამიტომ
მივეხმაროთ მომზადებაში და დავსეროთ რავი არა აქ მშობა ესე იყოს. Trafia. აი ესე გამოვიდა. Соуси. არა. ამას აქვს соуси. მაზი. აი ესეთ აქ ესე ჩავტენი. განიწოხ ან კაი, როგორც იმის. დაპირ. აჰა. აქ შეიძლება ჭხირებიც გაიარჩიოს. აი ესე ანაწილებ რა. აი კანი დავაფიქსირეთ ესე რომ ეს ცხიმი მაინც და მაინც არ ჩამოვიდეს. ეხლა ამას ავაგებ და კიდე წავუსმევ გარედანაც. სულ კარგი ასდის. შემიძლია გითხრათ აქედანვე. კულმინაციას უახლოვდება ჩვენი ინდაური. ძალიან მაგარი გამოვიდა ვიზუალურად. აბა მიდი. აბა, ორი წააჭერი. ორიც. შიგნით ამდე მგონი კარგად ვერ შევიდა. აი თუ სისხლები ვარდის ფერჩას, მაგრამ ძალიან მაგარი არის რა. მოკლედ ეხა დაგვიჟდა ელემენტი და უნდა დაგემშვიდობოთ, აბა მაგარი ვიდეოები გელოდეთ თან წერს რა მოკლედ და გამოიწერეთ, დაალაიქეთ და მთელი ამბები კომენტარებით ზაგუდავეთ.